ახლა აქ რატო დაგუშინა? შეიძლება ეგეთი რამე კითხო კაცო. მაინტერესებს ჩემი ქვეყნის ბედი. მომავალი. ყველა თავის პროგრამა, ყველა თავის ახლა ესე თავის პროგრამას. მოეწონება ხა? აუჭე. თუ არ გაწევრიანდები თუ არა დღეს ამ ორგანიზაციაში? ა? გაწევრიანდები თუ არა? მე გაწევრიანებული ვარ, იმიტომ რომ მე ახლა ამ შემთხვევაში ვიჩავთ, იმიტომ რომ მე არაობიექტური ვიქნები. თვითონ მინდინა და მისი ოჯახია ჩემთვის ახლობელი და არ შეიძლება რომ მე ახლა გავუდგებ გვერდიდან. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ამ ერთი რამე საქმე. რაც ჩვენ ქვეყანას შეიძლება, რაც საქართველოს შეიძლება, ქართველთან შეიძლება, აი ეს გადაწყვეტილება მიიღეს. და მეც ნაკვეთში. ეგ არ აქვს მიხნილება, ვისი ახლობელი ვარ და ვისი მეგობარი. საქმე, შოდოვა, რეებს არ გადაურჩით. და უფისმით. სიყვარული გადაგვარჩენს. სიძულული არაფერს არ მოგვიტანს. მხოლოდ სიყვარული დაკეთება საქმე და ყველა ჩვენ ყველანი ბედნიერები ვიქნებით. მხოლოდ მეტი არაფერი. აი ეს მუხტი მოვიდა იქიდან. ეს მესიჯი მივიღე მე დღევანდელი შეკრებიდან. თუ როგორც გამი. მხოლოდ მეტი არაფერი. შეშველება ბატონკა. აუცილებლად თუ სიყვარული იქნება, უფრო მეტი ვიდრე სიძულვილი. მე გამომდივარ ქიანად აი თავი წარწერა რომელიც ახარი და სცენაზეც იყო ქართული ოცნებაზე. ეხლა ჩვენ გვაქვს ვიდება ვიოცნე, რომ საფუძველი მივიღე. თორემ დაკარგული ქონდა ეს უნდა თითქმის რაღაც ცხოველს რომ მომავალზე არ ფიქრობს, ახლოს ეგეთი სიტუაცია გამერდა სპენდასავლად. ეხლა მე მჯერა რომ და ჩვენ კიდე რაღაცას გადგანს, აწევს, აშენებს, სპორტი ამოდება, კინო ამოდება, რომელიც დააქციეს. ამიტომ ამ მიღებაზე